ორად წლეულს უკვე გადააბიჯა და ტრადიციულად ისე როგორც უდიდესი ისტორიის მქონე ბასტი ბუბუ შეეფერება ამჯერადაც წინა საახალწლოდ მაყურებელი გაოცა და ბავშვებს დაუვიწყარი დღესასწაული აჩუქა თბილისის დიდ საკონცერტო დარბაზში საბავშვო ზეიმი გაიმართა სადაც ახალ კონცეფციაში მსოფლიო და ქართული ჰიტები გაერთიანდა ყოველი კონცერტის შემდეგ როცა მთავრდება ეს დიდი ზეიმი მაქვს აი რაღაცა გამოცდის მერე რომ დაიცლება ადამიანი ხო და რაღაცა დიდი ბედნიერების განცდა მაქვს იმიტომ რომ აი ფილარმონიის ავზე დარბაზი ბავშვები და მშობლები ყველა ცეკვავს ბღერის ყველა ბედნიერია და პრინციპში ალბათ ბევრი ადამიანისთვის და ჩემთვისაც არის ეს უდიდესი ბედნიერება რომ შევძელით კიდევ ერთხელ ბასტი ბუბუს გუნდმა გავაბედნიეროთ მაქსიმალურად ბევრი ბავშვი. ბასტი ბუბუს შემოქმედებით მათ ჯგუფმა დღეს კიდევ ერთი ძალიან ლამაზი სანახაობა შესთავაზა ჩვენს მაყურებელს, ჩვენს ბავშვებს. ნამდვილი წინა საახალწლო განწყობა შეუქმნა და მინდა მიულოცოთ თითოეულ პატარას, თითოეულ მშობელს, რომლებმაც წარმოუდგენელი ენერგია ჩადეს ამ ყველაფერში და განსაკუთრებული მადლობა მინდა გითხრა ჩვენ შემოქმედებით ჯგუფს, რომლებმაც არ დაიშურეს ენერგია, ძალისხმევა და ნამდვილი დღესასწაული აჩუქეს წინა საახალწლოდ ჩვენს პატარებს. ზოგადად ბასტი ბუბუში აი სექტემბერში სწავლა როიწყება, მაშინ იგეგმება რა ხაზით უნდა წავიდეს დაუშვათ საახალწლო კონცერტი. ამ საახალწლო კონცერტს ჩავამთავრებთ, მერე იგეგმება საგაზაფხულო კონცერტი და წლევანდელი ასე ვთქვათ საახალწლო კონცერტი იყო ასეთი რომ ვიმოგზაუროთ უნდა სხვადასხვა ქვეყანაში, ანუ ბასტი ბუბუს სტუდია აძლევს შესაძლებლობას ბავშვებს, აი მუსიკალური მოგზაურობა არის სხვადასხვა ქვეყანაში. ჯერ სიმღერა იწერება, შემდეგ ქორეოგრაფიული დადგმა იქმნება, ამასობაში კოსტუმი ციკერება და ბოლოს პატარებით წარმოდგენას საკუთარ თავზე ირგებენ. ჯადოსნურ სამყაროში მოგზაურობისას ბასტი ბუბუს ტრადიციული კონცერტებით განსაკუთრებული ყურადღებით წარმოგვიდგება. შედეგად კი ისტორია იწერება, სადაც მოხვედრა თითოეულ პატარას სურს. მე სოკოს როლს ვარ. ბასტი ბუბუს მინდა დიდი მადლობა გადავუხადო. იმისთვის რომ ასეთი კარგი სპექტაკლი დაგვიდგეს. ჩვენ ვარ ფილარმონიაში. ანუ ფილარმონიაში დღეს კონცერტი და ჩვენ უნდა გვეყურონ ხალხმა და ჩვენ უნდა გამოვიდეთ სცენაზე. მე დღეს ვიზ მიმღერე და ვიცეკვე ფეიბისის. ეს არის ძალიან მაგარი სიმღერა. არ უნდა გამოტოვოს ეს ხალხმა, იმიტომ რომ ძალიან მაგარი შოუ იქნება. ნუ ბასტი ყოველთვის მაგარი შოუ იყო. პირველ კონცერტი ცოტა გაგუჭირდა, მაგრამ ვიმედოვნებ, რომ მეორე კონცერტი უფრო მაგარი იყოს. ბასტი ბუბუს მუსიკალური მასალა ერთგვარი ბაზა გახდა საბავშვო ბაღებისთვის, სკოლებისთვის და მუსიკალური ცენტრებისთვის. თითოეული სიმღერის შექმნისთვის ბასტი ბუბუს შემოქმედებითი გუნდი ცნობილ კომპოზიტორებთან და პოეტებთან თანამშრომლობს. მათი სიმღერები ერთგვარი წარმოდგენებია, რომელიც იწერება ბავშვის ფსიქოლოგიიდან გამომდინარე აქტუალური თემების მიხედვით. ამიტომაცაა, რომ ბასტი ბუბუ წლებს უძლებს და ბავშვებს დღესასწაულს უწყობს.